გამარჯობა. Spaghetti როგორც თქვენი შეგვეთქვა, პომიდორი ბულგარული ციცაკით, ხილის ასორტი. Რამის ხომ არ მიიფებთ კიდევ? სასმელი მიდება რა შემოთავაზეთ თქვენ და დაწყვეტილებაზე ვარ მე. ერთი წუთი ახლავე მოგართვით ჩვენ შემოთავაზებას. Ეს გახლავთ რძე. Sauce vitamine bit, ძალიან კარგი ზრდისთვის, განვითარებისთვის და არის არსავარი ახალი დღევანდელი ფრის და მე ვფიქრობ საუკეთესო გადაწყვეტილება იქნება. და მაშინ მაგასთან. კეთილ მოგერწოთ ახლავე, დიდი მადლობა. გემრიელად მიირთვით. თუ რაიმე გენდომება, თაკვე პრიალეთ და შეგიძლიათ მიხვდეთ. გემრიელად მიირთვით.